ანგარიშწორება პოლიტიკური ნიშნი. საჯარო მოხელეები, ვინც ქართულ ოცნებას არ უჭერდნენ მხარს, აგენტი პროვოკატორის მეშვეობით დააპატიმრეს. ეს არის ამბავი აგენტ ქალზე, რომელიც 10 წელია ხელისუფლებასთან თანამშრომლობს და ათეულობით მსხვერპლი გააბა მახეში. მისი მოქმედების არეალი საქართველოს რამდენიმე რეგიონს მოიცავს. ამ ჟურნალისტურ გამოძიებაში მოკლედ გიყვებით, როგორ აკავებს პროკურატურა მათ, ვის მიმართაც ხელისუფლებას პოლიტიკური ან ხელისუფლების წარმომადგენლებს პირადი ანგარიშწორება აქვს გადაწყვეტილი. ჟურნალისტური გამოძიების სრული ვერსია კი შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე რადიო თავისუფლება G. ირინოლა ერისთავი დამიკავშირდა სოციალური ქსელით, Facebook-ის დამიკავშირდა ოდნოკლასნიკ რუს მეშვეობით. წერას ნაკომსტვაზე თქვენი გაცნობა მინდაო. ასე იხსენებენ აგენტთან პირველ კავშირს მისი მსხვერპლები. ირინოლა სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეში სულ მცირე 3 სხვადასხვა სახელი ჩნდება. რადიო თავისუფლებამ დაადგინა მისი ნამდვილი ვინაობა, თუმცა ამ გამოძიებაში მის ერთ-ერთ სამუშაო ფსევდონიმს ირინოლა ერისთავს ვიყენებთ. სუსისა და ფინანსური პოლიციის მიერ გამოძიებულ საქმეებში ირინოლა სხვადასხვა ლეგენდით ჩნდება. ის ხან თურქი ბიზნესმენის ფინანსური მენეჯერია, ხან აზერბაიჯანელი ბიზნესმენის მეგობარი. სამართალდამცავების მიერ შერჩეულ მსხვერპლს ის სოციალური ქსელით იცნობს და ეს გაცნობა როგორც წესი ინტიმური ურთიერთობით გრძელდება. მდობის მოპოვების შემდეგ ირინოლა ახალნაცნობს ფულის შოვნის სხვადასხვა გზას თავაზობს, რაც ზოგჯერ ქრთამის აღებას ითვალისწინებს. როდესაც მსხვერპლი მახეშია გაბმული, ირინოლა სამართალდამცავებს მიმართავს. დგება პატაკი, რომ მოქალაქე ირინოლა ერისთავი უკანონობას გადააწყდა და სამართალდამცავებს ოპერატიულ ღონისძიებებში მონაწილეობაზე თანხმდება. გამოძიება სასამართლოში მალავს, რომ საქმე აგენტის მეშვეობით გახსნა. პროკურატურა მიუხედავად იმისა, რომ ირინოლა მრავალ საქმეში ხვდება, მის აგენტობაზე თვალს ხუჭავს. საქმის დეტალებს სათანადოდ არც სასამართლო იკვლევს და ასე გრძელდება წლები. მსხვერპლები მის შესახებ იდენტურ ამბებს ყვებიან. ირინოლა ერისთავი გავიცანი სოციალური ქსელ Facebook-ით. ჩამოდიოდა, ხვდებოდით რესტორანში და დავდიოდით დღიურად გაქირავებულ ბინაში. ირინოლა გამოირჩევა ინტელექტით. აქვს გრძელი, თავისებურად მოხატული ფრჩხილები. არის საშუალოზე ოდნავ მაღალი, მოგრძო პირისახით. მასთან მე მქონდა მისივე ინიციატივით სექსუალური ურთიერთობა და იგი სწორედ სექსუალური ურთიერთობით ცდილობდა ჩემთან ნდობაში შემოსვლას. იგი არის საშუალოზე ოდნავ მაღალი, მოგრძო პირისახით, მუქი ფერის თვალებით, ვულგარული ჩაცმულობით, გრძელი მოხატული ფრჩხილებით. მისი აქტიური მოქმედების შედეგად მისი პროვოცირების საფუძველზე აღმოჩნდი ბრალდებული სკამზე და შემდგომში ჩემს მიმართ საპროცესო შეთანხმების საფუძველზე დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი ვარაუდით ირინოლა ერისთავი გახლავთ აგენტი, რომელიც სხვადასხვა ლეგენდით უკავშირდება სახელმწიფოსთვის საინტერესო ადამიანებს და ახორციელებს მათთან კომუნიკაციას და მისგან პროვოცირების გზით ხორციელდება შემდგომ ამ ადამიანების დაკავება. რადიო თავისუფლებამ ირინოლა ერისთავის 8 ბრალდებულის სისხლის სამართლის საქმეში მონაწილეობის დამადასტურებელი დოკუმენტები მოიპოვა. აგენტის ერთ-ერთი მსხვერპლი კასპელი აკაკი ბერიანიძე თავის ისტორიას ღიად ყვება. ბერიანიძე წლები ნაციონალური მოძრაობის აღმასრულებელი მდივანი იყო კასპში და დღემდე ამ პარტიის წევრია. დაპატიმრებისას გამგეობაში მუშაობდა. ბერიანიძე ყვება, რომ მოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებმა მას რამდენჯერმე შეუთვალეს საჯარო სამსახურიდან წასულიყო. მან პოზიცია არ დათმო და ამის შემდეგ მის ცხოვრებაში ირინოლა ერისთავი გამოჩნდა. ამ ქალბატონმა მოკლედ ნდობის მოსაპოვებლად ჩემი დაცვის ყოფთან და ასევე როგორც სხვა შემთხვევებში შემდგომ გაირკვა სხვა პირებთან მომავალ მათ მსხვერპლთან არ დაიშურა არანაირი ხერხისა და მეთოდის გამოყენება, კორექტული რომ ვიყოთ, მათ შორის არც როგორც ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა. იყო მოტივირებული, რომ ყველა ხერხი და ღონე ეხმარა იმისთვის, რომ პროვოკაციაზე წამოეგო კონკრეტული პირი. სასამართლოს განაჩენის მიხედვით აკაკი ბერიანიძემ აგენტ ქალთან გაფორმებული ხელშეკრულებით 40,000 ლარი უკანონოდ მიიღო, რისთვისაც მას მსუბუქი სასჯელი 3,000 ლარიანი ჯარიმა დაიკისრა.
აკაკი ბერიანიძემ სამსახურის დაკარგა. მან ბრალი არ აღიარა და ამ წლის იანვარში სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოს მიმართა. ქართულმა სასამართლომ ირინა ლოერისთავის ყველა მსხვერპლი დამნაშავედ ცნო. პროკურატურამ და სასამართლომ მისი აგენტ პროვოკატორობა არ გამოიკვლია. ირინოლამ ერთ-ერთ სასამართლო პროცესზე დაკითხვისას დაადასტურა, რომ ეს მისი ფსევდონიმია. ინტერნეტის მეშვეობით ირინოლა თქვენი ფსევდონიმია? სხვა ფსევდონიმსაც ხომ არ ხმარობთ ინტერნეტით რომ? კანონი მიგზალა ფსევდონიმის გამოყენება, სხვა არ მაქვს. ხონდა რა შეგვიძლია კავშირი მასთან? აბსურდამდე არა, აი ისეთი სასაცილო რამე თქვით, რომ ერთი წელი მეყოფა. ფლირტი სავარაუდოდ იყო, იმიტომ რომ ხლა არ მახსოვს რა დონის ფლირტი იყო, მაგრამ ზოგადად ეს ჩემი მხრიდან სერიოზულად აქმადი არ არის. დღის მანძილზე 3000 ფლირტის შემცველ წერილს ვუღებულობ. სასამართლო დარბაზში დაკითხვა ასე გრძელდება. რა ისახავდა მიზნად? პეტყვით. თქვენი ახლა ამ თალღა. პეტყვით. აკაკი ბერიანიძესთან წამოსული ფლირტი. გრეტყვით. მე პასუხს გაგცემთ რა. მე ვარ ექიმი, ძალიან დაინტერესებული ვარ პარაფსიქოლოგიის სკოლებით და ზედმიწევნით ვიცნობ სერგეი ლაზარევის პარაფსიქოლოგიურ სკოლას. მეტიც მიმდევარი ვარ და მუშაობ სადისერტაციო შრომაზე, სადაც ადამიანების ფსიქოტიპზე არის საუბარი. რა არის მერე და როგორ. და მთავარი კითხვა, ერთი და იგივე არსებულ სიტუაციაში როგორ რეაგირებას ახდენს სხვადასხვა სოციუმის მამაკაცი. ეს არის ჩემი კვლევის საგანი. ამას ვერ ამიგზავნოს ვერც თქვენ, ვერც სხვა და ვერც ვერავინ. შესაბამისად, ჩემი ფლირტი მანამდე და მას შემდეგ გულისხმობდა ჩემს დაკვირვებას, ჩემსავე სამეცნიერო შრომისთვის. ირინოლა ერისთავმა ჩვენთან აკაკი ბერიანიძესთან ნაცნობობა უარყო. არ დაადასტურა არც სხვა საქმეებში მონაწილეობა. დაახლოებით 10-მდე ადამიანი, რომელიც მიეცა სისხლსამართლის პასუხისგებაში და მათ საქმეებში ფიგურირებთ თქვენ. არა გაქვთ ინფორმაცია სწორი. იქნებ შევხვდეთ და დავაზუსტოთ. რატომ უნდა შევხვდეთ? მე არ მცალია, მივლინებაში ვარ. თქვენ სად მუშაობთ ამჟამად? ანუ ფინანსურ პოლიციაში მუშაობთ? არა, რას ანას პირველად მესმის თქვენგან. აკაკი ბერიანიძეს კაცბელს არ იცნობთ? არა. არა, რაც ანა. რადიო თავისუფლებისთვის მოწოდებული ინფორმაციით, ირინოლა ერისთავი დაახლოებით 50-მდე სისხლის სამართლის საქმეში მონაწილეობს. მსხვერპლების ისტორიებს და ამ საქმეების დეტალებს შეგიძლიათ რადიო თავისუფლების გვერდზე გაეცნოთ. რამდენიმე მათგანის ადვოკატმა პროკურატურას აცნობა, რომ ის მსხვერპლებს პროვოკაციას უწყობს. ქართული კანონმდებლობით დანაშაულის პროვოცირება ისჯება. ევროპული სტანდარტით კი პროკურატურას ევალება გამოიკლიოს მრავალ საქმეში მონაწილე პირი არის თუ არა აგენტ პროვოკატორი. მოიკლიეს თუ არა ირინოლა ერისთავის აგენტ პროვოკატორობა, რადიო თავისუფლებამ მთავარ პროკურატურას კითხა, თუმცა პასუხი ვერ მიიღო.